დაიკითხება თუ არა საქართველოს პრეზიდენტი, დასრულდება თუ არა მცხეთის იუსტიციის სახლის მშენებლობა და გაუქმდება თუ არა ელექტრონული ID ბარათები. ამ და სხვა საკითხებზე ჟურნალისტების შეკითხვებს დღეს იუსტიციის მინისტრმა ვრცელ პრესკონფერენციაზე უპასუხა. გორში გამართულ შეხვედრაზე თია წულუკიანმა აგრეთვე განაცხადა, რომ მალე საქართველოს იუსტიციის ახალი საბჭო ეყოლება. საერთო სასამართლოების შესახებ კანონი პრეზიდენტს ხელმოსაწერად უკვე გადაეგზავნა. ამის შესახებ ჟურნალისტებს თია წულუკიანმა განუცხადა. მისი ინფორმაციით, თუ ქვეყნის პირველი პირი კანონს ხელს არ მოაწერს, მაშინ საპარლამენტო უმრავლესობას ცვლილებების ასამოქმედებლად ვეტოს დაძლევა მოუწევს. დღეიდან ეს იმყოფება პრეზიდენტთან ხელმოსაწერად და მე იმედი მაქვს გამომდინარე იქიდან, რომ რეფორმა არის პოზიტიური და კარგი ჩვენი ქვეყნისთვის. პრეზიდენტი ვეტოს უფლებას არ გამოიყენებს და ამით კიდევ ერთხელ საკუთარი თავის მარგინალიზაციას არ მოახდენს. ეს რომც ასე მოხდეს, ჩვენ გვაქვს ყველა რესურსი იმისთვის, რომ ეს ვეტო დავძლიოთ. დღეს იქნება თუ ხვალ, ეს კანონი შევა ძალაში, ამას წინ ვეღარაფერი ვეღარ დაუდგება და ჩვენი მთავარი მიზანი უნდა იყოს პარლამენტში 6 წევრის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემადგენლობისთვის ღირსეული კანდიდატების შერჩევა და არჩევა და რაც მთავარია, ქართულ მოსამართლებს მინდა უთხრა შემდეგი: მათთვის დგება გადამწყვეტი ისტორიული მომენტი, რომ მათ ჩაატარონ მოსამართლეთა კონფერენცია თავისუფალ პირობებში, ჩვენ კენჭისყრაიციან მათ დავხურეთ მათთვის კანონის ძალით, რომ მათ თავისუფალ პირობებში საკუთარინების შესაბამისად ხელმძღვანელობის კონტროლის მიღმა აირჩიონ ის, ვინც მიაჩნიათ, რომ იქნება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მათი ღირსეული წარმომადგენელი. მოსამართლეთა კონფერენცია, რომელიც ამ კანონის შედეგად ჩატარდება, არის ქართველი მოსამართლეებისთვის თავისუფლების ბოლო შანსი. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი ამ ბოლო შანსს თავისუფლებისა გამოიყენებენ ისე, როგორც უნდა გამოიყენონ და საქართველოს ძალიან მალე ეყოლება ღირსეული და რეალურად ეფექტიანად მოქმედი იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ჩვენ ამით გავაკეთეთ სულ 5 თვეში ის, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ ვერ გააკეთა 9 წლის განმავლობაში. 9 წლის განმავლობაში ფეხქვეშ ითელებოდა მოსამართლის ღირსება. ჩვენ ვცდილობთ ეს ღირსება დავიცვათ და იმ მოსამართლებსაც კი, რომლებსაც შეიძლება ჰქონდეთ ერთი ან მეტი დაუსაბუთებელი და საზოგადოებისთვის მტკივნეული განაჩენი მიღებული, მათ მივცეთ შანსი, რომ დაიბრუნონ სახე და დაემსგავსონ მოსამართლებს. თუ კი მოსამართლეთა კორპუსი გადაწყვეტს, რომ ამა თუ იმ მოსამართლის ადგილი არ არის მართსაჯულებაში, ეს უკვე მათი საქმეა. მართსაჯულების რეფორმა გაგრძელდება. ჩვენ რეფორმას ჩავატარებთ უკვე სადისციპლინო პროცედურებთან დაკავშირებით, იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან დაკავშირებით უფრო ღრმა რეფორმა უნდა ჩატარდეს მომავალში და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, იუსტიციის უმაღლესი სკოლა საჭიროებს აუცილებელ რეფორმას. რუსეთ-საქართველოს 2008 წლის ომთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტი დაიკითხება. ამის მიზეზები თია წულუკიანმა მედიასთან შეხვედრაზე განმარტა. გამოძიების კითხვებს მიხეილ სააკაშვილთან ერთად კიდევ რამდენიმე ყოფილი მაღალჩინოსანი უპასუხებს. აგვისტოს ომის გამოძიება არის ჩვენი საერთაშორისო ვალდებულება. საქართველო არის რომის სტატუტის მონაწილე, მხარე. და როდესაც ჩვენ გავხდით მხარე, ავიღეთ გარკვეული ვალდებულებები. ჰაგის სასამართლოში არის შესული პროკურორთან არაერთი ინფორმაცია, რომლის თანახმადაც ჩივიან მოქალაქეები, ჩივიან არასამთავრობო ორგანიზაციები სხვადასხვა ქვეყნიდან და ამბობენ, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, რომ აგვისტოს ომის დროს სხვადასხვა პირებმა, სხვადასხვა ეთნიკური წარმოშობის და სხვადასხვა თანამდებობის ჩაიდინეს სავარაუდოდ ან კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული, ან სხვა ის დანაშაული, რომელიც შეიძლება ომის დანაშაულად კვალიფიცირდებოდეს. ჩვენი ვალდებულებაა არ გავხადოთ ეს საქმე საერთაშორისო ტრიბუნალის განსახილველი და ჩვენს პრობლემებს ჩვენ თვითონ მოუაროთ იმ ვალდებულებების ფარგლებში, რომელიც გვაქვს. ჩემი და მთავარი პროკურორის მიზანია, რომ აგვისტოს ომი
გამოვიძიოთ ჩვენ თვითონ. ეს მოიაზრებს თავის თავში სავარაუდოდ არამხოლოდ ამჟამინდელი პრეზიდენტის, რომელიც შეიძლება დაკითხვის მომენტში უკვე აღარ იყოს პრეზიდენტი, მაგრამ დაკითხვას და არამხოლოდ მისი ძალიან ბევრი მაღალჩინოსნის მიუხედავად კიდევ ერთხელ ამბობ მოქალაქეობისა და ეთნიკური წარმოშობისა. ჩვენ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს ამ საკითხზე თავდაცვის სამინისტროსთან, რადგან თქვენ იცით აგვისტოს ომში არაერთი სამხედრო პირი იყო ჩართული, რომელთან დაკავშირებითაც ააგაში გარკვეული ინფორმაციები არსებობს და კითხვის ნიშნები. თია წულუკიანმა დღეს უჩა ნანუაშვილსაც უპასუხა. იუსტიციის მინისტრის სახალხო დამცველის ანგარიშის იმ ნაწილს გამოეხმაურა, სადაც საუბარია ყოფილი მაღალჩინოსნების დაკავების დროს დაშვებულ პროცესუალურ დარღვევებზე. გიგი კალანდაძის დაკავება და ბრალის წაყენება ყველას გვახსოვთ, მოხდა. პირველ ეპიზოდზე იუსტიციის მინისტრის, ანუ უფლებამოსილი პირის მიერ, ხოლო შემდეგ როგორც ირკვევა, ახალი ბრალის წაყენების დროს არსებობს პროცედურული ხასიათის შეკითხვები. მე მივიღე წინადადებები და კითხვები, რომელიც ამ წინადადებებშია ბატონი უჩანანუაშვილისგან, ჩემი გენინსპექციის მეშვეობით. ჩვენ ამ წინადადებებს განვიხილავთ და თუკი ამგვარი პროცედურული დარღვევები იქნა, ჩვენ არ ვართ ის სამინისტრო და ის მთავრობა, რომელიც შეცდომებს არ აღიარებს. პრესკონფერენციაზე თია წულუკიანმა ვრცლად ისაუბრა იმ გეგმებზე, რომელიც მის უწყებას იუსტიციის სახლებთან დაკავშირებით აქვს. მინისტრი მცხეთის მშენებარე იუსტიციის სახლის კონსერვაციას არ გამორიცხავს. საკითხზე კონსულტაციებს თია წულუკიანი კულტურის მინისტრთან აწარმოებს. თუ აღმოჩნდა მაგალითად, რომ მცხეთის იუსტიციის სახლი შენდება იქ, იმ ლანდშაფტში და ადგილას, რომელიც დაცულია იუნესკოს მიერ შემუშავებული წესებით, რადგან თქვენ ცით მცხეთა არის იუნესკოს სიაში, თუ ეს ასე დადგინდება, მე რა თქმა უნდა მომიწევს მივიღო გადაწყვეტილება მცხეთის იუსტიციის სახლის აშენების, შეწყვეტის და უკვე ამოყვანილი კედლების კონსერვაციის შესახებ. ეს გადაწყვეტილება მე ჯერ არ მიმიღია, როგორც გითხარით, კონსულტაციებს ვაწარმოებ, რადგან მე არ ვიქნები ის იუსტიციის მინისტრი, რომელიც ხელყოფს იმ საუკუნოვან ქართულ კულტურას, რომელიც ცხეთაში არსებობს. ამიტომ მე ვიღებ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მკაცრად იქნება შესაბამისობაში ქართული კულტურის ინტერესთან და იმ ადგილს არ დააზიანებს, სადაც ჩვენი ყველას საუკუნეების წინ სულიერი აკვანი დაიწა. დღეს ცნობილი გახდა იუსტიციის სამინისტროს კიდევ ერთი გადაწყვეტილება ID ბარათებთან დაკავშირებით. ბარათის ჩიპებზე პიროვნების შესახებ ინფორმაციის ბაზა შემცირდება. სახელი, გვარი, დაბადების ადგილი, თარიღი, პირადი ნომერი და მისამართი. ID ბარათზე მხოლოდ ეს ინფორმაცია იქნება შენახული. პირადობის ახალ მოწმობებთან დაკავშირებით იუსტიციის სამინისტრო წმინდა სინოდის რეკომენდაციებსაც გაითვალისწინებს. ჩემი გადაწყვეტილება და რომელსაც საქართველოს დღევანდელი მთავრობაც იზიარებს, რომ მეტი დამატებით ინფორმაცია ID ბარათის ჩიპზე არ უნდა შეინახოს. წინა ხელისუფლებას ჰქონდა გადაწყვეტილი, რამე ძალიან მალე, როცა ამის მომენტი დადგება, შესაბამის როლიქს, ანუ ვიდეო როლს გამოვაქვეყნებ, ეს ალბათ პირველ რიგში ჟურნალისტებს დაგაინტერესებთ, თუ რას გეგმავდა წინა ხელისუფლება, რომ ID ბარათის ჩიპზე მოქალაქის შესახებ ინფორმაცია მიება. მე მომავალ დღეებში მიმართავ სინოდს, წმინდა სინოდს და მათგან მოვითხოვ უკვე რელიგიურ შეფასებას ამ მონაცემების და მინდა მათგან მოვისმინო კვალიფიციური აზრი, რომელიც მე არ გამაჩნია იმასთან დაკავშირებით, რამდენად შეიძლება მონაცემთა ეს ნუსხა ეწინააღმდეგებოდეს რელიგიურ დოგმებს და ჩვენს მართლმადიდებლურ რწმენას. მე აგრეთვე იგივე შეკითხვით მინდა მივმართო რელიგიურ უმცირესობებსაც, თუკი მათ სურთ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით თავიანთი აზრიც მიაწოდონ სახელმწიფოს. მას შემდეგ, რაც იქნება მიღებული პასუხი, ჩვენ პარალელურად უკვე დასრულებული გვექნება მასშტაბური სოციოლოგიური კვლევა საქართველოს მოქალაქეების განწყობების შესახებ ID ბარათთან დაკავშირებით და შეგვეძლება ზაფხულისთვის საბოლოო გადაწყვეტილების მიღება. უნდათ თია წულუკიანის დღევანდელ პრესკონფერენციას და ნახოთ, რას შეფასებები მოყვა იუსტიციის მინისტრის განცხადებას ელექტრონულ ID ბარათებთან დაკავშირებით. ამას ნატა მახულაძისგან გავიგებთ.
საპარლამენტო უმცირესობის წევრი გიორგი ვაშაძე ამბობს, რომ თეატოლოგიანი ცრუობს, მან ჩვენთან ინტერვიუში დეტალურად განმარტა, თუ რა პრეტენზიები აქვს იუსტიციის მინისტრთან. ცრუობს და იტყვება თეატოლოგიანი. მეორე რომ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ამტკიცებს მის უცოდინრობას და არაპროფესიონალებს. მესამე რომ აიდი ბარათში შეუძლებელია რამე დამატებითი ინფორმაციის შადება და არც იგეგმებოდა არაფრის ჩადება. მეოთხე, საპატრიარქოსთან პირადად პატრიარქთან მე ვიყავი მისული აიდი ბარათების პროექტთან დაკავშირებით. საპატრიარქოს სინოდს აქვს გადაწყვეტილება აიდი ბარათთან დაკავშირებით მიღებული. მეოთხე, რომ რა ვიდეო რგოლზე საუბრობს, ნამდვილად არ ვიცი, ალბათ ერთ-ერთი არის მომავლის საქართველო, რაც ჩვენ გადავიღეთ ინვესტორებისთვის და სხვადასხვა უცხოელებისთვის, რომელიც საქართველოში ჩამოდიოდნენ, რომელსაც აქვს 36,000 ნახვა YouTube-ზე. თეატროლოგიანს ვთხოვდი, რომ ნაცვლად იმისა, რომ რაღაცა უაზრო თემებზე იმუშაოს და აკრიტიკოს წარსულში გაკეთებული საქმე, ჯობია იმ ათასობით გაყინულ განცხადებას მიხედოს, რომელიც საჯარო რეს შეა დღეს, არასდროს საჯარო რეს არ ქონია ქონების რეგისტრაციის პრობლემა. 15 წუთში სერვისი საქართველომ დაივიწყა სამწუხაროდ თეატროლოგიანის იუსტიციის მინისტრობის დროს. როგორც ვრცელდებოდა ინფორმაცია, შესაძლებელი იყო გარკვეულწილად აიდი ბარათის სერვისები მიმული იყო, ასევე საბანკო ანგარიშები და სხვადასხვა სერვისები, თუმცა დღეს სერვისების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარე ლევან სამადაშვილმა ჩვენთან საუბრისას განმარტა, რომ ამ ეტაპზე ეს შეჩერებულია და მიმდინარეობს მუშაობა და კვლევა ზოგადად, რა ინფორმაცია შესაძლებელია შეიცავდეს აიდი ბარათი. იყო დაგეგმილი, რომ ამბარად შეესრულებინა უფრო მეტი ფუნქცია, მათ შორის დღემდე განხორციელდა სტუდენტური ბარათის ფუნქცია, ასე ვთქვათ, ასევე ვიცით, რომ მაგალითად შესაძლებელია თურქეთში საზღვრის კვეთა, თუმცა იყო სხვა გეგმებიც, მაგალითად იყო საუბარი საბანკო ანგარიშზე, რაც დღეს წესრიგიდან არის ამოღებული, ასევე იყო სხვა თემები, რომ მაგალითად ყოფილიყო ტრანსპორტის ბარათი და ასე შემდეგ, თუმცა დღეს ეს შეჩერებული არის, მიმდინარეობს ახლა კვლევა ამ საკითხების და როდესაც გვექნება შეჯერებული პოზიცია, ამას საზოგადოება აუცილებლად გაიგებს. ანდროისის 700,000-ზე მეტი აიდი ბარათი არის გაცემული, მისი ოფიციალური ღირებულება 30 ლარია, ხოლო სტუდენტებისთვის ის არის უფასო. ეს ნატა მახულაძე იყო. გიორგი ვაშაძემ კი კომენტარი თეატრულკენის კიდევ ერთ განცხადებაზე გააკეთა. დეპუტატი მცხეთის იუსტიციის სახლის მშენებლობის თემას გამოეხმაურა. რა არგუმენტი მოიტანეს, რა UNESCO, რაზე ლაპარაკობენ საერთოდ, რა როგორ ასე ვთქვათ, რაზე მუშაობენ, ანუ ყველა მიზეს ეძებენ, რატო არ ააშენონ იუსტიციის სახლები. ზუგდიდში რო არის გაჩერებული იუსტიციის სახლის მშენებლობა, იქ რა პრობლემაა? მიეჩვია ფხელთქელ განცხადებებს ქალბატონეთია და იმედი მაქვს, რომ ცოტა მისგონებას მოუხმობს და საქმეზე გადაერთვა. ხან რო არ ვაპირებ ამ მშენებლობის გაგრძელებას და მორჩება და დამთავრდება ამით ყველაფერი, ჩვენ რომ მოვალთ ხელისუფლებაში, აუცილებლად გავაგრძელებთ არა მარტო ამ მშენებლობას, არამედ ძალიან ბევრ სხვა რამეს ავაშენებთ, რაც საქართველოს მოქალაქეებს გაუმარტივებს ცხოვრებას და ძალიან ბევრ ადამიანს დაასაკვირს.